მოგესალმებით. გამარჯობა, ეთერშია გადაცემა მობულური ამბები, რომელსაც წარუძღვებთ. მე ლუკა თევზაძე და ჩემი კოლეგა ანანუ კალავიშვილი. დღეს გადაცემაში ნახავთ. ევკალიპტის ხე და მისი ულამაზესი ქერქი. ყვავილი, რომელსაც ტუჩების ფორმა აქვს. ფერადი ცათამბჯენი პარიზში. უნიკალური ტბა აბრაამი. ჩანჩქერი საზერვანდი, რომელიც დაგუბებული ტბიდან გადმოედინება. იმის გამო, რომ ევკალიპტი ძალიან სასარგებლოა და მისგან ნაყინებს ამზადებენ, ასევე მას გააჩნია სხვა თვისებაც. ის სხვა ხემცენარეებისგან განსხვავდება იმითაც, რომ მისი მთავარი ღერო წელიწადის გარკვეულ მონაკვეთში სხვადასხვა ფერად იმოსება. ევკალიპტი უფრო ხშირად მწვანე ფერისაა, ამიტომაც მას უფრო ხშირად ჯარის ფორმას ამსგავსებენ. ნახოთ სიუჟეტი. ევკალიპტის ფოთლების სამკურნალო თვისების შესახებ ყველა ადამიანმა კარგად იცის. უპირატესობას ანიჭებენ ევკალიპტის ხის მერქანსაც, რომლისგანაც უმაღლესი ხარისხის თეთრ ქაღალდს ამზადებენ. ხშირად ამ სასარგებლო თვისებების გამო ევკალიპტის ხეებს სპეციალურად ამრავლებენ, თუმცა უმეტესი ნაწილი ველურად იზრდება ინდონეზიაში, ახალ გვინეაში, ფილიპინებზე, შრი-ლანკასა და მალაიზიაში. შესაბამისად, მისი ბევრი ნაირსახეობა არსებობს. ზოგი სამკურნალო თვისებით გამოირჩევა, ზოგი სიდიდით. ერთ-ერთი მათგანი კი ყველასაგან განსხვავებულია თავისი მრავალფეროვანი მერქნით. მას ცისარტყელასაც კი ეძახიან, რადგან ევკალიპტის ღეროები სწორედ ცისარტყელას ფერებშია მორთული: მწვანე, ნარინჯისფერი, მიწარმული, ყვითელი, იასამნისფერი და ყავისფერი. ეს ის ფერებია, რომლითაც სხვადასხვა სეზონზე იმოსება ევკალიპტის არა მარტო მთავარი ღერო, არამედ პატარა ტოტებიც კი. ცისარტყელისებური ევკალიპტების მოსანახულებლად უამრავი ადამიანი მიდის იმ ადგილას, სადაც მათი ბაღებია გაშენებული. ევკალიპტის კანი თავდაპირველად ყავისფერია, ამ კანის მოცლის შემდეგ მწვანე ფერი გამოჩნდება, შემდეგ ნარინჯისფერი, იასამნისფერი და მეწარმული. თითოეული კანის საფარი სხვადასხვა ფერისაა. ამ ფერებს კიდევ თავისი ტონალობები აქვთ. სწორედ ამიტომაა ევკალიპტის ღერო ასეთი ლამაზი. ევკალიპტი ხშირად თავისი შეფერილობით სამხედრო პირების სამოსაც კი ემსგავსება. დედამიწას ბევრი უცნაური მცენარე არსებობს. ზოგი მათგან სიდიდით გამოირჩევა, ზოგი კი აგებულებით. უცნაური მცენარეების რიცხვს მიეკუთვნება ყვავილიც, რომელიც კოსტა-რიკას ტყეებში ხარობს და ის წითელი საცხით შეღებულ ტუჩებს ჰგავს. სიუჟეტიდან უფრო ვცვლად გაიგებთ ამ უცნაური და ლამაზი ყვავილის შესახებ. ბუნება ყველაზე დიდი ხელოვანი და მხატვარია. მხოლოდ ბუნებაშია შესაძლებელი საოცარი მცენარეული საფარის, ცხოველებისა და ფრინველების ნახვა. ბუნებამ წარმოშვა ყველაფერი ლამაზი და შემდეგ ადამიანებმა მათი ნაირსახეობები შექმნეს. დედამიწის ზურგზე ძალიან ბევრი უცნაური გარეგნობის, ზომის, შეფერილობისა თუ სურნელის ყვავილოვანი მცენარეა. უცნაური მცენარეების რიცხვს მიეკუთვნება ყვავილი, რომელსაც წითელი შეფერილობა აქვს. ის ძალიან ჰგავს ადამიანის ტუჩებს. თავდაპირველად მწვანე ფერისაა, ნელ-ნელა იშლება და ფერიც უმკვეთრდება. პირველად ღია წითელი შეფერილობისაა, შემდეგ კი მკვეთრი და პრიალა ტუჩ-საცხით შეღებულ ვაგეებს მოგვაგონებს. მის ფოთლსაც და ყვავილსაც პრიალა ზედაპირი აქვთ. ახლოდან დაკვირვების შემდეგ კი აღმოჩნდება, რომ პატარა თეთრი და ნაზი ბუსუსებითაა დაფარული. ყვავილი გაფურჩქმნიდან რამდენიმე დღეში წყლ ნაყოფსაც იკეთებს. ნაყოფის რაოდენობა შეიძლება 3-იც იყოს. ის ძალიან გავს კენკრას და მისი შეფერილობა სხვადასხვაა. შეიძლება იყოს თეთრი, წითელი და ლურჯიც კი. ლამოლი, ეს არის სხვადასხვა ფერის ბოძების კომბინაციისაგან შექმნილი ცათამბჯენი საფრანგეთში. ცათამბჯენის სიმაღლე 32 მეტრია და ის 672 სხვადასხვა დიამეტრის მქონე მილისგან შედგება. ნახოთ სიუჟეტი. პარიზის ქუჩებში სეირნობისას ბევრ ულამაზეს შენობასთან ერთად შესაძლებელია ფრანგი მხატვრის ხელმძღვანელობით შექმნილი ცათამბჯენის ნახვაც, რომელიც ლემორეტის სახელითაა ცნობილი. ის 32 მეტრის სიმაღლისაა და სხვა ცათამბჯენებისაგან ბევრი რამითაა განსხვავებული. ის სკულპტურას უფრო წარმოადგენს ვიდრე შენობას. მას არც ფანჯრები და არც კარი არ გააჩნია. კონსტრუქცია კი მხოლოდ პლასმასის მილებისაგანაა დამზადებული. ყველაზე მთავარი და ორიგინალურია ის, რომ ცათამბჯენი ცისარტყელას ფერებშია გადაწყვეტილი და სხვადასხვა დიამეტრის მქონე ფერადი მილებისგანაა აშენებული. პროექტზე მუშაობა 1990 წელს დაიწყეს. მისი პრეზენტაცია კი 5 წელიწადში 1995 წელს შედგა. სულ ცათამბჯენისათვის 672 მილი გამოიყენეს, რომელთაგანაც ყველაზე პატარას დიამეტრი 3 სანტიმეტრია, ყველაზე დიდის კი 30 სანტიმეტრი. ცათამბჯენის ორიგინალობას ფერთა გამო განაპირობებს, რადგან მილები 19 სხვადასხვა ფერისგანაა შეღებილი. ახალ ზელანდიაში ნაციონალურ პარკ ფორდლანდში ბუნებრივად წარმოქმნილი ჩანჩქერი არსებობს, რომელიც ორ მთას შუა გაჩენილი ტბიდან გადმოედინება. ეს არის ჩანჩქერი საზელენდი, რომელიც 580 მეტრიდან გადმოედინება. ახალ ზელანდიაში ნაციონალურ პარკ საზელენდში
ამავე სახელწოდების ჩანჩქერი მდებარეობს. ის საკმაოდ მაღალი ჩანჩქერია და მისი სიმაღლე 580 მეტრია, თუმცა ყველაზე მთავარი და ღირსშესანიშნავი მისი სიგრძე კი არა საწყისი წერტილია, რადგან ის მთებს შორის დაგობებული ტბიდან გადმოედინება. ჩანჩქერს რამდენიმე დაცემის წერტილი აქვს და ხმაურითაც გამოირჩევა. მისი შეღებები რამდენიმე მეტრზე იფანტება. ხმა კი საკმაოდ შორ მანძილზე ისმის. საზეglandi ტურისტებისათვის მხოლოდ ცხელხეებშია გახსნილი. ზამთარში და თოვლში კი ის მოგზაურებისათვის დახურულია, თუმცა როგორც ზაფხულში, ისე ზამთარშიც ის საოცარი სანახავია. ჩანჩქერის ძირიდან მხოლოდ უზარმაზარი წყლის ნაკადის დანახვაა შესაძლებელი, რომელზეც ხშირად სისარგალებიც კი ჩნდებიან. მთავარი ხილი და სილამაზე დაბლინად შეუმჩნეველი რჩება, ამიტომ საექსკურსიოდ ვეტმფრენებს იყენებენ. ულამაზეს მობულურ ტბას, რომელსაც გარშემო მაღალი მთები აკრავს, ერთი წვრილი არხი აქვს, საიდანაც ჩანჩქერი ეშვება. სანახაობა ძალიან ეფექტურია ვეტმფრენის გადაფრენისას. სწორედ ვეტმფრენის პირველი გადაფრენისას აღმოაჩინეს, რომ ჩანჩქერი საზეglandi სათავეში საკმაოდ დიდი ჯამისებური ადგილი და მასში დაგუბებული წყალი იყო. ტბა ავრაამი კანადაში მდებარეობს. ის სხვა დაგუბებული წყლისაგან ერთი საოცარი თვისებით გამოირჩევა. ავრაამი წელიწადის თბილ დღეებში ჩვეულებრივი ტბაა, თუმცა სურათი რადიკალურად იცვლება ზამთარში, როცა მისი ზედაპირი იყინება. ამ დროს ტბის მთელ ტერიტორიაზე საოცრად ლამაზი, თეთრი რგოლები ჩნდება, რომლებიც ერთმანეთთან სართულებადაა დაკავშირებული და იქმნება შთაბეჭდილება, რომ კამკამა ლურჯი შეფერილობის გაყინულ ტბაში თეთრი საღებავია ჩაწოთებული, რომელიც მომენტალურად გაიყინა და ასეთი საოცარი სურათი შეიქმნა. ვერ ადამიანს ვერც კი წარმოუდგენია, რომ ეს ყველაფერი ბუნებრივადაა შექმნილი და ტბის გარდასახვაში ადამიანის ხელი არ ორევია. ყველაფერი კი საწვავი აირის, მეთანის დამსახურებაა. საინტერესოა, როგორ მოხდა ტბაში მეთანი, ან რატომ ჩნდება თეთრი რგოლები ტბის ზედაპირზე. ცნობილია, რომ მეთანის აირი სხვადასხვა ორგანიზმების უყვაობის შედეგად წარმოიქმნება. ავრაამის ტბაში კი ათასობით წყალმცენარის, ხმელეთის ხემცენარეების ფოთლებია ჩაცვენილი. ავრაამის ტბაში კი ათასობით წყალმცენარის, თუ ხმელეთის ხემცენარეების ფოთლებია ჩაცვენილი, რომლებიც დროთა განმავლობაში რყვება და წარმოქმნის აირს. აირი ამოქმედებას ცივი და თბილი ტემპერატურის შეხვედრისას იწყებს. სწორედ ეს არის ულამაზესი თეთრი რგოლების შექმნის მიზეზიც. გაყინულ ტბაზე დადგომისას ჩნდება ilūzია, რომ სართულიანი რგოლები წყლის სიღრმეშია, თუმცა ეს ასე არ არის, რადგან ტბის ზედაპირი მხოლოდ 8-10 სანტიმეტრზე იყინება. ახლა კი ვიდრე დაგემშვიდობებოდათ ამინდის პროგნოზი ვნახოთ. არ გადართოთ. დაელოდეთ ამინდის პროგნოზს და გაიგეთ, რას გვიწინასწარმეტყველებენ სინოპტიკოსები. მობილური ამბების საეთერო დრო ამით ამოიწურა. ჩვენი ნამშვიდობების დროც მოვიდა. ნახვამდის. კარგად.